26 წლის ხელოვანი, რომელიც უკვე 10 წელიწადია წერს მოთხრობებს, თუმცა რამდენიმე თვეა დაიწყო ხატვაც. Ეს შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი აღმოჩენაა, ასე ვთქვათ, ხატო ჩვენთან პირველად არის თამარი და საერთოდ პირველად არის ეს ტელევიზიაში, ფართო საზოგადოების წინაშე, ასე რომ დღესთან გამოფენა აქვს და ჩვენ გვინდა, რომ კარგად დავებედოთ. Მოკლედ ბედნიერი იყოს შენი ფეხი და გვითხარი რამ განაპირობა აი ეს ყველაფერი, რაც შენ დაიწყე. Რამდენი წელია წერ პირველ რიგში ის გვითხარი და გვითხარი როგორ გადავიდა ასე ვთქვათ წერა მხატვრობაში? Ანუ წერი ძალიან საკმაოდ დიდი ხანია რაც წერ. 2005 წელს პირველად მივიღე მონაწილეობა ლიტერატურულ კონკურსში, რომელიც ჩაატარა ბარათაშვილის სახლ-მუზეუმმა და ქალბატონმა ნანაელის ბარაშვილმა. ეს ლიტერატურული კონკურსი იყო მცირე პროზა და ჩემ და გასაოცრად გავიმარჯვე, რამაც ძალიან დიდი სტიმული მომცა და გავაგრძელე და გავაგრძელე წერა და ყოველ წელიწადს ვიღებ მონაწილეობას ამ ლიტერატურულ კონკურსში, რომელიც ვთვლი, რომ ძალიან კარგია და ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ახალგაზრდა მწერლებს აძლევენ შანსს, რომ წარადგინონ თავიანთი ნაწარმოებები. გამარჯვება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სტიმულია და გინდება შემდეგ უფრო მეტი და მეტი წერო. თანამას ყოველთვის ახლავს ის, რომ შემდეგ ლიტერატურულ პალიტრაში ბეჭდავენ გამარჯვებულ ნაწარმოებებს. თამა, სხვა კონკურსებში თუ მიიღე მონაწილეობა? სხვა კონკურსებში არ მიიღია მონაწილეობა. არ გიცდიათ? Ara, arts mitzdia. Datunebulio rautsilbot. Kargit, tsera gasagebia gaviget, ai khatis daqeba ram ram gaizula. Khatis daqebas rogorchisi tseras ukavshirdeba, amiton rautsilbot unda mogviqvet es zainteresa istoria. Anu tsals rodesats vigebdi am konkursshi monatsileobas gavimarjve am literaturul konkursshi da rodesats unda dabejdiliqo es chemi motkhroba literaturul palitrashi. გადავწყვიტე, რომ რაღაც ილუსტრაციასავით გამეკეთებინა, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან ისეთი ემოცია მოდიოდა ამ ნაწარმოებიდან. გავაკეთე და გადაუგზავნე ქალბატონ ნანაელის ბარაშვილს, რომელმაც როდესაც ნახა ეს ჩემი ნახატები, იმდენად გაგიჟდა და გადაირია, რომ თქვა, რომ ეს აუცილებლად შენ უნდა გააგრძელ ხატვა. ჩვენს მაყურებელს შეუძლია პირდაპირ ეთერში ნახოს შენი ნამუშევრები. რადიომსმენელებს უთხრათ, როგორ ხატავს? ხატავს ძირითადად ტუშით, ფერადი და შავთეთრი მინიატურები გაქვს. დიახ, ძირითადად ხატავ ფერადი ტუშით, ბჭყვიალა ტუშით, მაგრამ ნუ ზოგიერთ ნახა შავთეთრი უფრო. Ანუ თამა, რა მაინტერესებს? დავშვათ ამ შენს ესე იგი ნაწარმოებს ასურად ხატებ, ხო, ასე ვთქვათ. და შინარსიდან გამომდინარე ხატავ ამ ნახატებს, დავშვით, რასაც წერ. დიახ. ანუ მე ვასურათებ იმას, რასაც წერ. ამის გარდა მაინტერესებს ლიტერატურა, მაინტერესებს მითოსი და მაინტერესებს მუსიკა. და ამის შესახებაც ხატავ ხოლმე და ყოველთვის ვიყენებ ციტატებს იმ ნაწარმოებიდან, ანუ მუსიკალური. საინტერესო, მუზა წერის და ხატვის ერთად მოდის თუ ჯერ წერთ და მერე ხატავთ, თუ როგორ ხდება ეს პროცესი? არ ვიცი, აი ესე თავისთავად შეიძლება უბრალოდ აი ღამე გამოგვიძოს 3 საათზე და მინდოდეს დახატვა და უნდა ავდგე და დავხატო. და იმასთან შესაბამისად თქვა დაგიწერიათ რაიმე თუ? კი. ანუ ნახატთან შესაბამისად დაგიწერიათ რაღაცა პირიქით დაწერილთან შესაბამისად მერე ხატავთ. კი. უკვე. ეთო მე უფრო კარგი სიახლე უნდა გითხრა, ექსკლუზივად მოვიპოვე ეს ინფორმაცია, ასე ვთქვათ, დღეს თამარს აქვს გამოფენა, კონკრეტულად სად თამარ? ნიკოლოზ ბარათაშვილის სახლ-მუზეუმში, რადგანაც ვარ, ასე ვთქვათ, ქალბატონ ნანაელის ბარაშვილის აღმოჩენა, რომელმაც მომცა ეს სტიმული, რომ გამეგრძელებინა ხატვა და მანვე შემომთავაზა ამ გამოფენის გაკეთება, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მას. რამდენი ნახატი იქნება წარმოდგენილი, როგორ არის შესრულებული და რატომ უნდა მოვიდეს დამთვალიერებელი სანახავად, რას ეტყვით განსაკუთრებულს? ანუ 10 ნახატი იქნება წარმოდგენილი, საკმაოდ დიდი ზომის. შესრულებული არის, ანუ ფერადი გრაფიკა, ამას გარდა იქნება ჩემი პროზაული ნაწარმოებების კითხვა. მაყურებელი იმიტომ უნდა მოვიდეს, რომ გარეთ წვიმიანი და ცუდი ამინდია და შეიძლება ეს წვიმიანი ამინდი ძალიან სასიამოვნოდ გაატარონ. მაშინ მოდი ესეთი რაღაცა ვთქვა, რადგან თამარის დებიუტია დღეს, ძირმას მსმენელებო და მაყურებელო, შეგვიდეს ჩვენ თამარი, რომ ოდესაც ის გახდება ძალიან ცნობილი
Cerali, fatuari, auzilebat, dați ești să cunzi rame novelas, medei toze. Izlevi am spus. Dili se terze, rogoric argia dili tat goma da, se șimte, ca se șimte. Auzilebat, da, ai nici nu siti, rom, camari, suham hrivat, zalien, asta cu atât, suha beurim hrivat, mimartul evitare, se gan vitare buli, imitom rom. Aris universitetis moțoului lectori, Tbilisi sahamțepu universiteteci, studente psa stablis englisur, literatura. Englisul literaturas, ase veris care trebuie diplomatii, mogle cai de neagmoci diplomatii dan țărlobași, merem hatrobași, da, universiteci. Arus, ies cu alopere, ese șem tchovit hdebota, da, isrom, meu salut, iserta șur, zur, tirto, bebze, zalen da mehmara. Întoară ce mi mod hrobebi, zirita dat modis, iserta șur, zur, tirto, bebi, da, nu, vir enepimas, Mogle da da mi-aș colaferi, colaferi arii care vedeau colaferi, colaferi, colaferi să acționeze tarmate, băși. Să nu faci o chestie într-o, thamar amu iți ura, chestie checkpoint mașina augunișna, ta ampula pers, huca, după ce m-au rebelat, am spus, huca azia, m-au gledat, paratașuri s-au muzeum și, da, pa las gelo de bit, mi-am zis, nita gaița, nita halgazda, nici erida, bravo, huivi, șemok me de bit, nici patroni, tamari. Ce-i gada,